დიდი მადლობა ჩვენი ქვეყნის პრემიერს, რომ ქვეყანაში არის მშვიდობა. დიდი მადლობა, რომ ხართ ბზენი ლიდერი, რომ გვაჩუქეთ ჩვენ მშვიდობა. ლეჩ ხუში მომედი, რადგან მაჩუხებს ხალხის ბედი. Ну цохар химили арда ишуро ламазо бзено да адекватуро хелик беқана қавис насеп снуде уджереб расамбоб расамбоб твинда уджереб гревада оми сурти вчатен хелебс апташи ყველანი გარდაცხორო арджима да кария ოცნებამ ლიჩხუმი გამდიდრა ხანდა შვეიცარია. დიდი მადლობა ჩვენი ქვეყნის პრემიერს აქ სტუმრობის და დაფასებისთვის. დიდი მადლობა ჩვენი დასაქმებისთვის აიპებში და შველეთ ხოთ გეხვეწებით, რუსეთში შევიდეთ არ გავიყვნებით. თუმცები ძინად ვიცავს, ხო და ნუ ახელდებით. იდიდოს იხაროს იაროს აღმა, ნაცები გარეკოს გაღმა და გაღმა. მადლობა გადაეცით ბიძინას სამშობლოს დახმარებისთვის. მადლობა რომ ჩვენს გამომდიდდება. Madlobe, madlobe, bisuiz! Didi madloba, chweni kwekmis premiers, rom khar finansurat gamartuli. Madloba, rom arsebos, didi bizina, da shekhar mis. ოცნება და ვიცი ისევ თქვენ გაიმარჯვებ. ჩვენ არ გჭირდება გარყვნილი დასავლეთი, ჩრდილოეთს უნდა მივაწრეთ. დიდი მადლობა მობრძანებით. მადლობა, რომ მშვიდობა გვაქვს საქართველოში. მადლობა, რომ გაალამაზეთ ლეჩხუმი. დიდი მადლობა გათენებისთვის. დიდი მადლობა სიკეთის გამოსხივებისთვის. დიდი მადლობა, რომ მოგვაგენით. დიდი მადლობა გლობალური დათბობისთვის. დიდი მადლობა ლამაზი ქუთუთოებისთვის. კარგი, გეყოფეთ, გამორთულია კამერები, ყვილეთ ლაპარაკობთ რე.